მოგესალმებით, დღეს ვისაუბრებ ჩაზრდილი ფრჩხილის ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე მეთოდის, ფრჩხილის ფირფიტის ბრეკეტირების, იგივე ორთონიქსიის შესახებ. ეს გახლავთ ყველაზე არაინვაზიური, უმტკივნეულო პროცედურა, რომელსაც ატარებს ექიმი პოდოლოგი. არსებობს სხვადასხვა სახეობის ბრეკეტი, ჩვენს კლინიკაში ვიყენებთ გერმანული წარმოების ბრეკეტ სისტემას და რა თქმა უნდა ინდივიდუალურად არჩევს ექიმი ჩაზრდის ლოკალიზაციისა თუ სირთულის მიხედვით. მაგალითად, თუ გვაქვს ორმხრივი გვერდითი ჩაზრდა და გვჭირდება ორივე ფრთის წამოწევა, ასეთ შემთხვევაში მიზანშეწონილი არის გამოვიყენოთ პოდოფიქს ტიპის ბრეკეტი, რომელიც ემაგრება ფრჩხილის ფირფიტას და ეტაპობრივად წევს ფირფიტას ორივე მხარეს. ხოლო როდესაც ფრჩხილის ფირფიტას თან ერთვის სისქის მომატება, იგივე ჰიპერკერატოზი, ასეთ შემთხვევაში ვიყენებთ ორთოგრიფ ტიპის ბრეკეტს, რომელიც ორივე მხრივ ამოედება ფრჩხილის ფირფიტას და ეტაპობრივად ამოწევს ფრთას. შესაძლოა ცალმხრივადაც გამოვიყენოთ ლოკალიზაციიდან გამომდინარე. ასევე კლინიკაში ვიყენებთ ოქროს ზედაპირით დაფარულ Goldstadt ბრეკეტს, რომელიც გამოიყენება როგორც ცალმხრივი, ასევე ორმხრივი ჩაზრდის შემთხვევაში. ხოლო მოოქროვილი ტიპის ზედაპირი უზრუნველყოფს ქსოვილთან მაქსიმალურ თავსიბადობას და მინიმუმამდე დაჰყავს უცხო სხეულის აღქმა. აღნიშნული ჩივილების შემთხვევაში შეგიძლიათ მომართოთ კლინიკა მიკროდერმას.